თურქ-სელჩუკთა უზარმაზარი ლაშქარი ქართლში მანგლის თრიალეთის გზით შემოვიდა და დიდგორთან დაბანაკდა. წლის 12 აგვისტო. გარიშრაში დიდგორის ველზე ჯერ ისევ სიწყნარეა, მხოლოდ აბჯრის ჟღარუმი და ცხენების ფრუფნი ისმის. აქა-იქ მეომრები გადასძახებენ ერთურთს. დავითმა ჯარის საბრძოლო მზადყოფნა ბრძანა. ბრძოლის დაწყების წინ დავით აღმაშენებელს მგზნებარე მოწოდებით მიუმართავს მეომრებისთვის: მეომარნო ქრისტესანო, ჩვენ ყველამ ხელების ცისკენ აღპყრობით ძლიერ ღმერთს აღთქმა მივცეთ, რომ მისი სიყვარულისათვის ამ ბრძოლის ველზე დავიღუპებით და არ გავიქცევით. და რათა არ შეგვეძლოს გაქცევა კიდეც რომ მოვინდომოთ, ამ ხეობის შესავალი რომლითაც შემოსულ ვართ, ხეთა ხშირი ხორგებით შევკრათ და მტერს როცა მოგვიახლოვდება ჩვენზე იერიშის მოსატანად, მტკიცე გულით დაუნდობლად შეუტიოთ. როგორც ჩანს, ბრძოლა ქართველთა მიერ დაგეგმილ ადგილას მოხდა, ვინაიდან სამეფო ლაშქრის პოზიციები წინასწარ იყო გამაგრებული. სელჩუკებს ართუკიდ ნაჯმ ად-დინ ილღაზი სარდლობდა, რომელსაც დიდი სახელი ჰქონდა მოპოვებული ჯვაროსნებთან ბრძოლებში. მაჰმადიანთა ლაშქრის რაოდენობა სხვადასხვა ცნობების მიხედვით მერყეობს 100-დან 150 ათასამდე. ტრის დარტყმა სწრაფი, გადამწყვეტი, თავზარდამცემი უნდა ყოფილიყო. სწორედ ამიტომაც მტერმა საუკეთესო ცხენოსანი მეომრები ეგვიპტიდან და კავკასიიდან შეკრიბა. თურქული კავალერია იმ დროის განთქმული სამხედრო ძალა გახლდათ. დავით მეოთხე აღმაშენებლის განკარგულებაში 56000 მეომარი იყო. ამათგან 40000 ქართველი, 15000 ყივჩაღი, 500 ოსი და 300 ფრანგი. ლაშქრის ძირითად ნაწილს, რომელსაც პირველი შეტაკება თავისთავზე უნდა აეღო, დავით მეფე სარდლობდა. დანარჩენი ნაწილი დავითის ვაჟის, დემეტრეს სარდლობით თას იყო ამოფარებული. და იქიდან მოულოდნელად უნდა დაერტყა მტრისთვის. ბრძოლის დაწყების წინ უეცრად ქართველთა ლაშქარს 200 მეომარი გამოეყო და ილღაზის ბანაკისაკენ დაიძრა. ეს იყო დავით აღმაშენებლის სამხედრო სტრატეგია. მტერმა იფიქრა, ქართველების ნაწილი დანებებას აპირებსო და 200 მეომარი ბანაკში ღრმად შეუშვა. უეცრად ქართველმა მეომრებმა იარაღი იშიშვლეს და მოწინააღმდეგეს დაერივნენ. ილღაზის მეომრები დაიბნენ. სანამ გონს მოვიდოდნენ, დავით აღმაშენებელმა მტერს ცენტრში დაარტყა. ბრძოლის დაწყებისთანავე დემეტრე უფლისწულიც დიდგორის მთიდან დაეშვა და ილღაზის არმიას გვერდიდან შეუტია. პირველივე შებრძოლებისას მტრის ბანაკი შეირყა. სარკინოზები არ ელოდნენ ქართველთა ასეთ სწრაფ და ფართომასშტაბიან იერიშს. თურქ-სელჩუკთა რიცხობრივი უპირატესობა იმდენად დიდი იყო, რომ ხანგრძლივ ომს ქართველთა ლაშქარი ვერ გაუძლებდა. ამიტომაც პირველ შეტევას უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა. ყველაფერი გეგმის მიხედვით წარიმართა. ბრძოლა 3 საათამდე გაგრძელდა. მტერმა ვერ გაუძლო ქართველთა ფართომასშტაბიან იერის და გაიქცა. ილღაზის არმიას ქართველებმა დიდგორიდან 70 კილომეტრ მანძილზე სდიეს. 8 დღის განმავლობაში ქართველი მეომრები მტერს საქართველოს საზღვრებიდან ერეკებოდნენ. დიდგორის ველზე ქართველებმა წინვალი გამარჯვება ისაინეს. შემთხვევით არ არის, რომ დავითის ისტორიკოსი დიდგორის გამარჯვებას ძლევაი საკვირველს უწოდებს. დიდგორის ბრძოლას გამორჩეული ადგილი უჭირავს საქართველოს ისტორიაში. ეს გამარჯვება თავისუფლებისათვის ბრძოლის და ერთიანობის სიმბოლოა. დიდგორის ბრძოლას უდიდესი პოლიტიკური და სამხედრო მნიშვნელობაც ჰქონდა.
ერთის მხრივ მაჰმადიანთა მძლავრი გაერთიანება დაიშალა, მისი ლაშქარი კი პირწმინდად განადგურდა. მეორეს მხრივ საქართველო მსოფლიოს წარუდგა, როგორც რეგიონის ერთ-ერთი უძლიერესი სახელმწიფო. ამ გამარჯვებამ შესაძლებელი გახადა ქვეყნის საბოლოო გათავისუფლება და დასაბამი მისცა ოქროს ხანას საქართველოს ისტორიაში. ქართველმა ერმა დიდგორის გმირების უკვდავსაყოფად დღესასწაული დიდგორობა დააწესა.